ჩიხობსა და სენაკში ნაციონალური მოძრაობის სახელით ოქტომბრის არჩევნებზე მურთაზ ზოდელავა იბრძოლებს. გადაწყვეტილება პარტიამ მისი გამოცდილებისა და პროფესიონალიზმის გათვალისწინებით მიიღო. მართველ გუნჩი კი მიაჩნიათ, რომ სამეგრელო მურთაზ ზოდელავას ნდობას არ გამოუცხადებს. ნინო არღულიანი გაგვაცნობს, რა შანსები აქვს ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს. Levan, professionalizmi da misi autoriteti regionshi natsionauri mozraoba ambobs rom soreda am kriteriumebit chiarchies potis khobis da senakis majoritarobis kandidatad murtaz zodelava qopili prokuroris gamarjobashi partia darzmunebulia da rogorc irkveva isini konkurenta da araghikvamen evropuli sakartvelos kandidats gigabokerias vinaidan natsionauri mozraoba ghia da ambobs rom mati ertaderti konkurenti am olkshi ikneba kartuli otsnebis kandidati ra ეხება ევროპულ საქართველოს. ევროპული საქართველო დარწმუნებულია, რომ ამ ოლქში გიგაბოკერია გაიმარჯვებს. Არჩევა ხდება ბევრი ნიშნით, პროფესიონალიზმი. ასევე ამ თუ იმ რეგიონში მისი ავტორიტეტი. ყველა შეჭევის წინ ვაკეთებთ ძალიან, ასე ვთქვათ, სერიოზულ გამოკვლევას. ტარდება ფოკუსგრუპები და ტარდება ასევე გამოკვლევა ამ მოჩვენების განწყობილებისა. ყველა ამ კრიტერიუმით ჩვენ ჩავთვალეთ, რომ მურთაზ ზოდელავა არის სერიოზული კანდიდატი. მე დარწმუნებული ვარ გიგას წარმატებაში და დანარჩენი უკვე ფოთი, სენაკი და ხობი სხვა ეპარქიაც არის და სხვა ოლქიც არის და დანარჩენი შეკითხვები იქ დასვით. ჩვენი პოლიტიკური გუნდის წევრები ყველა ოლქში იბრძოლებენ გამარჯვებისთვის, მათ შორის ფოთში, მათ შორის ზუგდიდში, მათ შორის ქუთაისში, მათ შორის ზესტაფონში, კახეთში, ქვემო ქართლში, შიდა ქართლში, ყველგან. ჩვენთვის დასახელებული კანდიდატები არიან მთავარი კონკურენტები ხელისუფლების. მურთაზ ზოდელავას დასახელებით ნაციონალური მოძრაობა ამომრჩეველს ღიად ეუბნება, რომ ის პოლიტიკა გაგრძელდება ქვეყანაში, რომელიც 2012 წლებში იყო. ამის შესახებ განცხადებებს ქართული ოცნების წევრები აკეთებენ და აცხადებენ, რომ ზოდელავა ყოფილი მთავარი პროკურორია, რომლის დროსაც იყო ბიზნესზე ზეწოლა და მედიის დარბევა. დღეს მართველი გუნდი ამბობს იმასაც, რომ მურთაზ ზოდელავას, ისევე როგორც გიგაბოკერიას, გამარჯვების შანსი არ აქვს. ქართული ოცნება საკუთარი კანდიდატის გამარჯვებაშია დარწმუნებული. აბსოლუტურად გასაგებია ნაციონალური მოძრაობის სტრატეგია, რომ სადისტური მართვის სისტემა გაამართლონ და თქვან, რომ დანაშაულებები სწორედ მაგიტომ არ ხდებოდა, რომ მათ ეს მეთოდი იყო გამოყენებული სადისტური მართვის. ზოდელავა თვითონ იყო ამ სადისტური მართვის ერთ-ერთი შემოქმედი. ეს ერთი საკითხი და არ ამგონია, რომ სამეგრელოში ამასთან დაკავშირებით განსხვავებული პოზიცია ქონდა. ნაციონალური მოძრაობა დღეს საზოგადოებას ღიად ეუბნება, რომ აბსოლუტურად იმპოლიტიკის გამგრძელებლები იქნებიან, რაც იყო 2012 წლებში. თავის ძალადობით, თავის ქონებების წართმევით, თავის მედიის კონტროლით და ასე შემდეგ. მურთაზ ზოდელავა, რომელიც გახლდათ გენერალური პროკურორი, რომლის დროსაც ბიზნესმენები გაძარცვეს, რასაც ჰქვია, პირდაპირ ჩოულებრივი გილიოტინის ფუნქციებს ასრულებდა და ამ კაცს თუ წამოაყენებდნენ, სწორად ისაც მოიქცევენ, იმიტომ რომ ეს არის მათი სახე. ეს არის მათი სახე, რომელიც ზუსტად იმეორებს სააკაშვილის ძალადობრივი რეჟიმის აბსოლუტურად ყველა შესაბამის ელემენტს. ხობის, ფოთის და სენაკის მაჟორიტარობის კანდიდატთან დაკავშირებით ინფორმაცია უკვე ცნობილი და დადასტურებულია, თუმცა ნაციონალურ მოძრაობას რეგიონებში მაჟორიტარობის კანდიდატები ჯერჯერობით ოფიციალურად არ წარუდგენია, მათ შორის კანდიდატი მათ არ წარუდგენია ზუგდიდში არსებული ინფორმაციით. ამ ოლქში, ამ ოლქთან დაკავშირებით პარტიაში დიდი აზრთა სხვადასხვაობაა. ნინო არღულიანი საუბრობდა ქრონიკის ეთერში.